პირველი აპრილი უკანასკნელი სამუშაო დღე აღმოჩნდა დავით აბესაძესთან ერთად დასაქმებული ედუარდ დავრიშევისთვისაც. 2019 წლის პირველ სამთვეში სამუშაო ადგილზე ჯამში 9 ადამიანი დაიღუპა. თავარი პრობლემა მაინც არის ის, რომ პასუხი არავის არ უგია. შრომას შეწირული ბევრია, სათანადოდ დასჯილი კი თითქმის არავინ. სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც შრომის უფლებებისთვის ქუჩაში არაერთხელ მღარან, ამბობენ, რომ სამუშაო ადგილზე დასაქმებული სიკვდილის შემდეგ გამოძიება ყოველთვის იწყება, თუმცა ჭიანურდება და ხშირად ბოლოში ვერ გადის. თუ გადის, საგამოძიება უწყება, საპროცესო გარიგებას აფორმებს. კომპანია ჯარიმას ეხდის და ისტორიაც ამით სრულდება. ლევან ლორთქიფანიძე დარწმუნებულია, რომ სამუშაო ადგილებზე დაღუპული და დასახიჩრებული მოქალაქეების რიცხვი გაცილებით დაბალი იქნებოდა, კანონი და სახელმწიფო რეალურ დამნაშავეებს საკადრის პასუხს რომ სცემდეს. ადამიანები იხოცებიან, ვიღაცები მდიდრდებიან, თავისი შემოსავლის მემილიონებს გადაიხდიან ჯარიმად ან საპროცესო შეთანხმებად და ვითარება არ იცვლება. ბიზნესი გადაიტანს პასუხისმგებლობას ქვეკონტრაქტორზე, ქვეკონტრაქტორს კი რიგით მენეჯერზე გადააქვს მთელი სიმძიმე. და ეს არის ძალიან მანკიერი სისტემა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პასუხისმგებლობა უნდა ავიდეს რაც შეიძლება ზევი. სწორედ ბიზნეს და ლიცენზიის გამცემ, ნებართვის გამცემ უცხებებს და მათ მეთაურებს უნდა დაეკისროთ პასუხისმგებლობა.